როდის ამუშავდება საზოგადოებრივი ტრანსპორტი? ამ კითხვაზე პასუხს განსაკუთრებით დედაქალაქში ელოდებიან. პასუხი კი ნამდვილად არ ჩანს. კონკრეტული ყოველ შემთხვევაში. მთავრობის დადგენილებაში დასახელებულმა 15 ივლისის თარიღმა მღელვარებმა კიდევ უფრო გააძლიერა. საქართველოს მთავრობას ძალაში დატოვებულ შეზღუდვებთან დაკავშირებით გამოცემულ დადგენებაზე განმარტების გაკეთებაც დასჭირდა. ადმინისტრაცია განმარტავს, რომ არსებული შეზღუდვების მაქსიმალურ ვადაც სწორედ 15 ივლისია განსაზღვრული, თუმცა ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ამ დროისთვის მოქმედი ყველა შეზღუდვა ზუსტად 15 ივლისამდე დარჩება ძალაში და შეზღუდვები მათივე ინფორმაციით ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე ნებისმიერ დროს შეიძლება მოიხსნას. მთავრობის ადმინისტრაციის განმარტებით უშუალოდ საზოგადოებრივ ტრანსპორტთან დაკავშირებითაც ეპიდემიოლოგების რეკომენდაციებს ელოდებიან და ვითარების ანალიზის საფუძველზე მიიღებენ ტრანსპორტის მოძრაობის აღდგენის გადაწყვეტილებას, რის შესაბამისადაც ამ დადგენებაში ცვლილებები შევა. რამდენი ხანი შეიძლება საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს გაჩერებული? საქმე ენდილის ეთერიდან შევეცდებით ამ დრომდე ვერ მიღებული გადაწყვეტილების ფონზე მთავრობას შესაძლო გამოსავლები შევთავაზოთ და საერთაშორისო პრაქტიკის გათვალისწინებით არსებულ რეალობაზე მოვუყვეთ უფრო მეტი, რომ გამარტივდეს გადაწყვეტილების მიღება და პასუხისმგებლობების აღება. ეკა ლალიაშვილი, საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის ხელმძღვანელი შემოგვიერთდება საქმე ენდილის ეთერში დისტანციურად. ჩვენთან ერთად სტუდიაშია გელა კვაშილავა, ფონდი პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოების დამფუძნებელი და გაეროს ექსპერტი. მოგესალმებით, მივესალმები ეკასაც, რომელიც დისტანციურად იქნება ჩვენი სტუმარი. ეკა თქვენთან დავიწყებ საუბარს, მოგესალმებით პირველ რიგში. ის არგუმენტები, რაც საზოგადოებრივი ტრანსპორტის მუშაობის ამ დრომდე ნებართვის გაუცემლობას უკავშირდება, რამდენად მისაღებია თქვენთვის? ხედავთ თუ არა შესაძლებლობას და გზებს იმისა, რომ დღეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს უსაფრთხო? არ გეკითხებით, რა თქმა უნდა, ეპიდემიური სიტუაციის შეფასებიდან გამომდინარე, როგორ შეიძლება საზოგადოებრივი ტრანსპორტით უსაფრთხოება იყოს მიზანი მიღწეული ამ მიმართულებით, რა გზა შეიძლება ხელისუფლებამ გამონახოს? ამაზე მინდა თქვენი მოსაზრება და პრაქტიკული გამოცდილება და მაგალითები თუ ვიცით რამე მსგავსი მოვისმინო. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, დიდი მონატრებით და მივესალმები ჩემს კოლეგას გელას. მივესალმები თქვენს მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ყველას გვაწუხებს ტრანსპორტის, ასე რომ ვთქვათ, შეფერხების და არარსებობის ნაწილი. გვესმის, რომ ეს ორი თვე მოვითმინეთ და საჭიროც იყო, ნამდვილად ვეთანხმები ამ გადაწყვეტილებას, თუმცა დღეს ეპიდემიოლოგიური ვითარება გვაძლევს შესაძლებლობას, რომ დავიწყოთ იმ სატრანსპორტო საშუალებების ამუშავება, რომლებიც გვაძლევს საშუალებას დავისვათ ის ოქროს წესები, რაც გაწერილი არის საერთაშორისო სტანდარტებით, უსაფრთხოების სტანდარტებით, ამ კოვიდის პერიოდში და ეს არის ის წესები, რომლებიც ევროკომისიამ ჩამოაყალიბა და ვფიქრობ დღეს ჩვენ ეს ახალი ავტობუსები ინფრასტრუქტურულად გვაძლევს შესაძლებლობას, რომ დისტანცია დავიცვათ, განიავება და მიტილაცია მოვახდინოთ ტრანსპორტის, ესე ვთქვათ, გადახდა თანხის მოხდეს კონტაქტოდ, კარები გაიღოს და დაიკეტოს ასევე უკონტაქტოდ და ბევრი სხვა ის წესი, რაც მაგალითად ხელების დამუშავება თავად და ამ სივრცეების მოწყობა ტრანსპორტში გვაძლევს ჩვენ საშუალებას, რომ ეს ტრანსპორტი მინიმუმ დავიწყოთ უახლოეს პერიოდში. არსებობს გაიდლაინი, ქავტონეკა, არსებობს გაიდლაინი, გვაქვს შესაბამისი ინფრასტრუქტურა, როგორც თქვენ ამბობთ, იმისათვის, რომ ის უსაფრთხოების ნორმები, რაც მათ შორის ევროპულ ქვეყნებში, სადაც ბევრად მძიმე აფეთქებების რეალობა იდგა კორონავირუსისა, ჩვენთანაც იყოს დაცული. დღეს თქვენ ასე შეგიძლიათ შეაფასოთ სიტუაცია? მე არ მინდა გამოსწრო ეპიდემიოლოგების მწვანე შუქს, რასაკვირველია და ჩვენ მათ ვუსმენთ, მაგრამ მე და ჩემს კოლეგებს გვაფიქრებს ის, რომ როდესაც ეს მწვანე შუქი იქნება უკვე ზაობა რამდენად არის ხელისუფლების მხრიდან, მუნიციპალიტეტების მხრიდან, სატრანსპორტო კომპანიების მხრიდან, ვისაც მიეცემა შესაძლებლობა ოპერირება განაახლოს. ეს არის მნიშვნელოვანი. ამაზე რა გეგმა არსებობს? ჩვენ არც ერთი სიტყვა არ მოგვისმენია ამ მიმართულებით, როდესაც უკვე გვეტყვიან ექიმები, რომ შეგვიძლია ნელ-ნელა ეტაპობრივად ტრანსპორტი გაიხსნას, არც საკომუნიკაციო კამპანია არ არის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მოქალაქეებისთვის. სწორად მიღების გაკეთება ეს ერთი თემა, მაგრამ ის წესები, რაც ჩამოვთვალე და კიდე რამდენიმე მიღმა დარჩენილი, აი ამ წესების დაცვა ჩვენ თუ არ შევატყობინეთ ჩვენს მოქალაქეებს, ის ადამიანები, ვინც ამას გააკონტროლებს ამ სატრანსპორტო საშუალებაში, ისინი თუ არ გადავამზადეთ, თავად მძღოლები არ შევამზადეთ, ამისთვის რასაკვირველია ამის აღსრულება ვერ მოხდება
ხდება რეალობაში და სატრანსპორტო საშუალების გახსნაზე რატო იკავებენ თავს? შეიძლება სერიოზული კერა გახდეს გავრცელების ვირუსისა, მაგრამ თუ ეს წესები არ ვუთხარით ჩვენს მოქალაქეებს, ბუნებრივია ამ წესებს შემდეგ ვეღარ დავიცავთ. ამიტომ მნიშვნელოვანი აქტიურად დაიწყოს ჯერ საუბარი რა წესებზეა, აქ მიმოხილვა ამ წესების, სწორი კომუნიკაცია, იმიტომ რომ ტრანსპორტი შეიძლება გახდეს დეფიციტური და ერთმანეთის დათმობა მოგვიწვიოს, ასე რომ ვთქვათ, აგრესია არ უნდა გამოიწვიოს იმ ფაქტმა, რომ ტრანსპორტის შესაძლო პირველ ეტაპზე არ იყოს ყველასთვის აი ესე ადვილად ხელმისაწვდომი და რასაკვირველია ეს მზაობა საზოგადოებაშიც უნდა იყოს და ხელისუფლებაში. გასაგებია, მინდა რომ გელასთან გადმოვიდე შემდეგ კითხვით, ანუ ეკას შეფასებით, ანუ გვაქვს რეალურად რესურსი იმისათვის, რომ ეს ინფრასტრუქტურა მოვარგოთ ამ გამოწვევების საპასუხოდ. მეორე მხრივ, როცა ეპიდემიოლოგებს ვახსენებთ, თუ არსებობს საერთაშორისო თქვათ რაღაც სტანდარტი, რომელიც გაიდლაინებად არის გაწერილი და შეგვიძლია რომ ყველა ეს პუნქტი დავაკმაყოფილოთ, მაშინ როგორ შეგვიძლია შემდეგ ნაბიჯამდე მივიდეთ და რას ელოდებით, რომ შეიძლება იყოს თქვათ საქართველოში ადაპტირებული? გამარჯობა, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ თქვენ ეკონომიკურ საქმიანობაზე, იგივე ეკონომიკის დაქოქვაზე მიდის საუბარი უკვე მთელ ქვეყანაში, ხომ? რამდენიმე დღეა ვატარებ ვეკითხები მეწარმეებს და ყველას თითქმის 30%-ით გაუძვირდა ოპერირება. ესე იგი, ერთი მხრივ მთავრობა ამბობს, რომ ყველა მეწარმეებს ეუბნება, რომ შეინარჩუნეთ თანამშრომლები, ხომ? და მეორე მხრივ აქეთ ხედავთ, რომ იზრდება მათი ხარჯები. მაგალითად, ვისაც 600 ლარს აძლევენ ხელფასს, სადღაც 150-200 ლარი უჯდებათ მისი სამსახურში რომ მოვიდეს ის ადამიანი. ესე იგი, გამოდის, რომ ეს ხარჯები ეზრდება, ხო? მეწარმეებს და ეკონომიკის ამუშავებაზე თუ საუბრობთ, აი ყველა სექტორში თითქმის რაღაც პრეზენტაცია იყო, ხო? სოფლის მეურნეობის კუთხით, განათლების კუთხით და ტრანსპორტზე იყო, არ იყო. არც იმ 6 პუნქტიან გეგმაში არის საუბარი საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და ეს ძალიან უცნაურია იმის გათვალისწინებით, რომ ცალსახად უნდა ვთქვათ, საზოგადოებრივი ტრანსპორტი თბილისში და განსაკუთრებით რეგიონებში აი ესეთი ეკონომიკური საქმიანობისთვის არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საშუალება ადამიანებისთვის წმინდა ფინანსური თვალსაზრისით. ამიჯერეთ, ჩვენთან მხოლოდ თბილისში 25% ყავს ავტომანქანა, სხვას არ ყავს და ვერც სერვისები იმუშავებს, ესე იგი, და ფასები შეიძლება გაიზარდოს და იზრდება უკვე მომსახურეობაზე და ეს არის მთავარი, რატომაც უნდა გაიხსნას უკვე ამ კვირაშია და რაც შეეხება შესრულება მარტივია იმის გათვალისწინებით, რომ უკვე არსებობს გამოცდილებაც, პრაქტიკაც, არა მარტო ევროკავშირში და ესეთ მოწესრიგებულ ქვეყნებში, სადაც იგივე პრობლემები აქვს, დაუშვათ არ აყავთ ესეთი საზოგადოებრივი ტრანსპორტი და რა ხდება? სამი პირობაა ძირითადად. თუ საუბრობთ ქალაქზე, არის პირბადე ტრანსპორტში, მაქსიმალურად სოციალური დისტანციის დაცვა, სტიკერები, ინფორმირება, რაც ეკამ თქვა, ხომ? დეზინფექცია, სატრანსპორტო საშუალებების, ჩვენ ქუჩების დეზინფექციას ვაკეთებთ, მაგრამ ამ ქუჩებში ადამიანებმა თუ არის ტრანსპორტის დეზინფექცია უნდა გავაკეთოთ და მესამე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სანიტაიზერები და ეს ყველაფერი ხო საქართველოში არის უკვე. რომ ესმის რო არ იყოს ესენი, ბევრ ქვეყანაში, ქალაქებში უკვე ურიგებენ პირბადებს საზოგადოებრივ ტრანსპორტში და ესეთი გეგმა უნდა იყოს, როცა თბილისის მერი ამბობს, რომ ექსპერტების ველოდები. ჩემი თხოვნა იქნება ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლების მიმართ, დღესვე შეუძლიათ დაუკავშირდნენ თავიანთ კოლეგებს და კითხონ, როგორ მუშაობს. იგივეა, რასაც ვამბობ, მაგრამ რო გადამოწმდეს. ეს არის ოქროს წესები და ის წესები, რომელიც დარწმუნებული ვარ იმ პირობებში, როცა ჩვენ დინამიკა არ აქვს უკვე მზარდი და როცა შეგვიძლია უკვე მონიტორინგის სიტუაცია ფაქტიურად კონტროლზეა, ყოველთველი ქვეყნის მასშტაბით თუ სად არის ეს კერები, ადვილად არის სამართავი. მეორის მხრივ ჩვენ ნახეთ, როდესაც სანამ საგანგებო მდგომარეობა ამოქმედებდა და საზოგადოებრივი ტრანსპორტი შენარჩუნებული იყო, როდესაც შეზღუდეს სამარშრუტო ტაქსების გადაადგილება და საზოგადოების ნაწილი გადავიდა ავტობუსის მოხმარებაზე. აი ეს გამოწვევა თუ დაგვიდგა დღის წესრიგში, როდესაც თქვა სამარშრუტო ტაქსებში, რომელიც არსებობდა რაღაც შეზღუდვები ადამიანის რაოდენობაზე, მაგრამ მაინც არ ღვევდნენ. თუ კიდე განახევრება დადგა დღის წესრიგში, ერთი არის მე მომსახურების ფასის ზრდილი
ზრდის რისკი, კერძო კომპანიის შემთხვევაში, რომელზეც რაღაც ვალდებულებები კი აქვს, მაგრამ ისიც ამბობს, რომ ზარალზე ვარ და შეიძლება სხვა კიდევ უფრო მძიმე პრობლემები შეექმნას და მეორე რომ დისტანციის შენარჩუნება თქვათ ვერ მოახერხოთ. აი, რა შეიძლება იყოს კიდევ ინფრასტრუქტურულ ნაწილში ორგანიზებაში გათვალისწინებული? კარგი შეკითხვა. ჩვენ უნდა ავამოქმედოთ ყველა ტრანსპორტი რაც გვაქვს. იმიტომ რომ ნაკლებობა გვაქვს ამ საზოგადოებაში. სამარშრუტო ტაქსებიც ყველა და დამატებით ველოსადგურებიც უნდა გავაკეთოთ როგორც განტვირთვის საშუალება. ჩვენთან პიკი არის ორჯერ. დილით და საღამოს. პიკის ძირითადი მიზეზი იყო სამსახური და სკოლა და სკოლა იცით დახურულია, ხო? სამსახურებში ბიზნესთან შეთანხმებით უნდა მოხდეს, რომ ის დრო დაუშვათ 10-ზე გამოცხადება შეიძლება 11-ზე იყოს, ხო, ნაწილისთვის. მაგრამ თავარი აქ რა არის, რომ აი ეს პიკური დრო როცა არის, მაშინ დავარეგულირო და როგორ ხდება იგივე გაჩერებებზე უფრო მეტი სივრცე ეთმობა, სადაც ახლა თუ ვერ დავხაზავთ ადამიანი დგას არეგულირებს. ამ ესე ტრანსპორტში ასვლა უნდა მოხდეს ერთი ადგილიდან, ჩამოსვლა მეორე მხარეს, არ უნდა იყოს ყველა კარები ღია, გამიგეთ? არის რაღაც წესები, რომელიც ხელს გაადვილებს ამის აღსრულებას და ეს არ არის ისეთი ძნელი სამართავი, რადგანაც დაგვანახა ბოლო კვირეებმა, რომ საქართველოში მოქალაქეები კარგად იცავენ ყველაფერს, როცა აუხსნი, ხო? და ეხლა თუ დაცვაც არ მოხდა, მე შეიძლება რაღაც ჯარიმაც იყოს, მაგრამ მე მგონი ამის საჭიროება არ დადგება. უბრალოდ უნდა იყოს კარგი საინფორმაციო კამპანია, მარტივი წესები და ყველა ტრანსპორტი უნდა ამოქმედდეს, იმიტომ რომ ეკონომიკა და სხვა ვერაფერი ვერ ამოქმედდება, ეს არის მითი, დამიჯერეთ, თუ ადამიანებმა გადაადგილება ვერ შეძლეს და ის არ იქნება იაფი, სწრაფი და ხელსაყრელი და ყველას ტაქსის ფული არ აქვს. ბოლო კითხვისთვის ეკას მინდა რომ შეჯამებისათვის მივცეთ, რომ ეკა ვალიაშვილია ჩვენთან ერთად შეგახსენებთ საქართველოს ალიანსის უსაფრთხო გზებისათვის ხელმძღვანელი. ეკა რა დრო შეიძლება დასჭირდეს მთავრობას იმ ინფორმირებისათვის და იმ გაიდლაინების უკვე დასანერგად, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ და რომელიც თქვენც ახსენეთ, რომ საჭიროა მეტი ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისათვის? ძალიან მარტივია, გაიდლაინები არსებობს, მარტივია, ძალიან სწრაფად მოახერხეს. წინა აი გაიქცანეთ პანდემიის საწყისი პერიოდი ერთ დღეში კეთდებოდა ამ ტიპის ვიდეო რგოლები და ისეთი სწრაფი რეაგირება მოხდა, ისე კარგი კომუნიკაცია იყო. ჩვენ ყველა აღთვალებულებიც კი ვიყავით, თურმე შეძლებიათ, ხო? იყო ეს განცდა. ამიტომ თუ მოინდომებენ და დაგეგმავენ, ეს ძალიან სწრაფად შეიძლება გაკეთდეს. კომუნიკაცია, ეს მესიჯები, ასე რომ ვთქვათ, გზავნილები საზოგადოებასთან, ისე რომ ნამდვილად არ დაჭირდება ამ დროში გაწელვა. რაც შეეხება ტრანსპორტს, გელას მუსმენდი, ფიქრობ, უნდა ამუშავდეთ პირველი რაღაც ეტაპობრივადაც ალბათ ამაზეც უნდა გავაკეთოთ აქცენტი, რადგან სამუშაოებიც ეტაპობრივად ამოქმედა, დავიწყოთ ავტობუსით, შევხედოთ, როგორ ხდება, რა მოთხოვნა არის, ზაფხულის პერიოდი. ხომ არ შექმნის პრობლემას მათ შორის, როცა იმუშავებს მხოლოდ ავტობუსი, ყველას მოუნდება რომ იაროს მხოლოდ ავტობუსით და კიდევ უფრო დიდი ტრაფიკი შეიქმნება. მათ შორის ავტობუსში რომც არ აუშვან, თქვათ გარკვეული რაოდენობაზე მეტი ადამიანის, გაჩერებებზე რა მასშტაბით შეიძლება რომ დისტანცია დაიცვან ადამიანმა, ესეც ძალიან რთული დასარეგულირებელი იქნება და რამდენი ადამიანი შეიძლება არეგულირებდეს? ეს ხომ არ არის პირიქით პრობლემა? ზაფხულის პერიოდი მაინც მგონია ნაკლებად მოთხოვნადია, როგორც თქვა სხვა ზაფხულები, შეიძლება კიდევ უფრო ნაკლები იყოს წელს. ჩვენ უნდა გამოვიდეთ მაინც იმ გარემოებები და მე პირადად მგონია, რომ ცოტა მაინც საფრთხილო ვითარებაა და ჩვეულებრივ ჩვენ მაინც ვერ ვიქნებით, ისე როგორც შაშიან ვიყავით ან კოვიდამდე. ცხადია, რაღაც მაინც მე მოვუწოდებდი სიფრთხილისკენ, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ზაფხულშიც შემოდგომაზეც და ცოტა მოგვიანებითაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი თუ მის გარეშე ალბათ ყოველთვის გასათვალისწინებელი იქნება, თუმცა ალბათ მნიშვნელოვანია რომ რაღაცა დრო მაინც იცოდეს ბიზნესმა ამ შემთხვევაში, როდის შეძლებს რომ თანამშრომლები სამსახურში მოდიოდნენ და იცოდნენ მოქალაქეებმა, როდის შეძლებენ გადაადგილებას უფრო იაფად და ხელსაყრელი ვთქვათ მათთვის გზები. ძალიან დიდი მადლობა ამ თემას საუბრობთ კიდევ დაუბრუნდებით, იმიტომ რომ ამ დრომდე არ ვიცით, როდის შეიძლება საზოგადოებრივი ტრანსპორტი ამუშავდეს როგორც თბილისში, ისე რეგიონებში და მithumetes ქალაქთა შორისი ტრანსპორტის გადაადგილება, როდის შეიძლება გახდეს ხელმისაწვდომი. ეკა ვალიაშვილი, საქართველოს ალიანსის უსაფრთხო გზებისთვის ხელმძღვანელი და გელა კვაშილავა ფონდი პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოების დამფუძნებელი იყვნენ ჩვენთან ერთად.